ძლიერი, კაცრი, შეუპოვარი, დაუმარცხებელი. ეს სვანეთია, უნიკალური სვანეთი. საქართველოში ყველა კუთხე გამორჩეული და განსაკუთრებულია, მაგრამ ბევრს არ შეესაბამება სიტყვა უნიკალური. სვანეთი მართლაც უნიკალურია. მე აქ ბევრჯერ ვარ ნამყოფი, პირველად არ ვარ, მაგრამ ჩემი ეს მოგზაურობაც უნიკალური გამოვიდა. იმიტომ რომ აქ უნიკალური ავტომობილით ჩამოვედით. ეს არის ახალი ლენდკრუიზერ 300, რომლითაც მთელი სვანეთი მოვიარეთ და გამოვცადეთ რეალურად რა შეუძლია მას. ჩვენ ეს ავტომობილი ადრე გავიცანით და გავტესტეთ, როცა ის საქართველოში ჩამოვიდა, მაგრამ ეს რუსთავის ავტოდრომზე მოხდა, სადაც მცირე ოფროუდის მოუწყეთ. მაგრამ აი ეს სულ სხვა მასშტაბია. ჩვენ სვანეთში ჩამოვიყვანეთ ახალი ლენდკრუიზერი იმისათვის, რომ გამოგვეცადა მაგალითად ენგურის ხეობაში, აი ამ ნამდვილ რეალურ გზაობაზე. გამოგვეცადა სვანეთის გზებზე და გაუვალ ადგილებში. და დავრწმუნებულიყავით იმაში კიდევ ერთხელ, რომ ის მართლაც ლეგენდარული ავტომობილია. ახალი ლენდკრუიზერ 300-ით სვანეთში 3 დღე ვიმოგზაურეთ. ჩვენ ამ ვიდეოში სპეციალურად არ ვისაუბრეთ გარკვეულ დეტალებზე, რადგან ჩვენ ეს მანქანა თქვენ უკვე გაგაცანით და საკმაოდ კარგადაც. ახლა უბრალოდ გვინდოდა გვეჩვენებინა ის მასშტაბები, რაც ამ მანქანას შეუძლია, მისი შესაძლებლობები სვანეთის რეალობაში, აი ამ რეალობაში. და მაინც, როგორია ლენდკრუიზერი? ის რომ ეს ყველგანმავალია და ძალიან კარგი ყველგანმავალია, ახლა უკვე 3 ბლოკირებით ყველამ იცის. ახლა კი დავრწმუნდით, რომ ეს მანქანაც არის ძლავრი, შეუპოვარი, კაცრი და დაუმარცხებელი. ზუსტად ისე, როგორც სვანეთი. ეს მანქანა ფაქტობრივად სვანეთია.